მოკლედ რაღაც წამალი დავლიე. კვირა იყო, ზიანი დღე. დილით საშინო ბახმელიაზე გავიღვიძე. წყურვილი მახრჩობდა. დავლიე ერთი ჭიქაწყალი, მეორე, მესამე. თავი ისევ მტკიოდა. გამახსენდა რომ გუშინ დემემ რაღაც წამალი მომცა. ბახმელიაზე გაგისწორდებაო. დავლიე წამალი, წყალი. გავიდა 10 წუთი. 20, 30. თავის ტკივილმა გამიარა და ენერგიაზე მოვედი. დემეს მადლობის სათქმელად დაურეკე. დემემ იპასუხა. რამენაირად ყურადღება უნდა გადამეტანა. ტელევიზორი ჩავრთე. ტელევიზორი უარესად მოქმედებდა. როგორმე ენერგია უნდა დამეხარჯა. დავიწყე აზიდვების კეთება. ერთი, მეორე, მესამე აზიდვებმა გაასწორა. შემდეგ მიხვდი რატომაც გაასწორა და გავჩერდი. სხვა გზა არ იყო. ვინმე გოგოსთვის უნდა მიმეწერა. თან ისე რომ ერთ მესიჯში ჩემთან ამოსვლაზე დამეკერა. მოვუხმე ყველანაირ სექსუალურ ფანტაზიას. მესიჯი დავწერ. ჩემი მისამართიც დეტალებში მივუთითე და გაგზავნისას შემთხვევით სალის მაგივრად სალის დედას გავუგზავნე. დავპანიკდი, არ ვიცოდი რა მექნა. ბოდიში ნათია დეიდა, სალის წერდი. უარესია, შემდეგ გამახსენდა სალის გაბრაზებული მამა და ძმა. კარი გადავკეტე. ფანჯარა, მეორე ფანჯარა, ონკანი, მეორე ონკანი. შუქები ჩავაქრე და სალის მამის და ძმის მოლოდინში დავჯექი. მოკლედ, რაღაც წამალი დავლიე.